კორონავირუსული ინფექციის მიმდინარეობა შეიძლება იყოს საშუალო სიმძიმის, მსუბუქი ან მძიმე ფორმის. როდესაც უდგინდება ადამიანს ეს ინფექცია, ანუ დასტურდება ეს ინფექცია, აუცილებელი არ არის მისი მოთავსება სტაციონარში. არის პაციენტები, რომლებსაც ურჩევთ გააგრძელონ ბინაზე მკურნალობა ოჯახის ექიმის მეთვალყურეობით. ეს არის საშუალო და მსუბუქი ფორმით მიმდინარე დაავადება და ასეთი ავადმყოფები ძირითადად მკურნალობენ ბინაზე და საკმაოდ კარგადაც. ბინაზე მკურნალობის შემდეგ საშუალო მსუბუქი პაციენტები 20 დღის მერე ჯანმრთელდებიან როგორც წესი და უბრუნდებიან ცხოვრების ჩვეულ წესს. რაც ეხება ხალხურ მედიცინას, ნიორის გამოყენებას და თაფლის გამოყენებას, თუ შევეხედავთ წამლის წარმოებაში ძალიან ბევრი ანტივირუსული პრეპარატები დამზადებულია სწორედ ნიორის ექსტრაქტზე და თაფლზე, ამიტომ ამაში არაფერი არასოდეს არ ყოფილა ცუდი და რა თქმა უნდა ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ეს იქნება მისასალმებელი. ალკოჰოლის გამოყენებას ხალხური მედიცინის კუთხით, რაც შეეხება ამბობენ ექიმები, გვირჩევენ, რომ ალკოჰოლი არ უხდება კორონავირუსს, არ გვირჩევენ ნამდვილად ალკოჰოლის გამოყენებას მწვავე პერიოდში, თუმცა აღნიშნავენ, რომ ძალიან ბევრი დადებითი სამკურნალო გამაჯანსაღებელი თვისება გააჩნია ღვინოს და გვირჩევენ ექიმები, რომ ერთი ჭიქა ღვინო დღეში ძალიან სასარგებლოა ჩვენი ჯანმრთელობისათვის. ხალხურმა მედიცინამ, რაზეც თქვენ საუბრობთ, ნიორი მაგალითად და თაფლი, არასოდეს არ შეიძლება გამოიღოს უარყოფითი შედეგი. ნუ თუ დიაბეტი ჭირს ადამიანს, რა თქმა უნდა თაფლი ბევრი დიდი რაოდენობით იმას არ შეიძლება მისთვის, სხვა არანაირი უარყოფითი შედეგი არ შეიძლება გამოიწვიოს აი იმ მეთოდებმა, რაც თქვენ ბრძანეთ. რაც შეეხება სიფრთხილის ზომებს, რომელიც უნდა დაიცვან ბინაზე მკურნალობის შემთხვევაში, მკურნალი ექიმები, ძალიან ოჯახის ექიმები ძალიან მჭიდრო კონტაქტში არიან ასეთ პაციენტებთან და ძალიან აფრთხილებენ გარკვეული სიმპტომების გამოჩენის შემთხვევაში დამატებით მიმართონ ექიმს, რადგან არ გამოიპაროს ის პერიოდი, როდესაც ხდება რაღაცა გადამძიმება, დაავადების მოგეხსენებად კიდევ ადრეც მითქვამს და ვიმეორებ, რომ დაავადებულ ადამიანთა 80%-ს დაავადება გადააქვს მსუბუქი ფორმით. 15% საშუალო სიმძიმით გადააქვს და 5% არის მძიმე შემთხვევების. მოსახლეობაში არის მოარული ხმა იმის, რომ დადებითად მოქმედებს მკურნალობის საქმეში ალკოჰოლის, მაგალითად ღვინის ან არაყის გამოყენება. ამ შემთხვევაში მინდა გაგაწვილოთ და გითხრათ, რომ კორონავირუსის დაავადება კორონავირუსს არ შვენის ეს ალკოჰოლი. ექიმები სასტიკად აკრძალავენ ალკოჰოლის გამოყენებას დაავადებული ადამიანისთვის, თუმცა დასწენენ, რომ შემდგომ პერიოდში, მას შემდეგ, რაც გადაიტანს ადამიანი ამ კორონავირუსს, ერთი ჭიქა კარგი ღვინო ძალიან სასარგებლოა ჯანმრთელობისათვის, იმუნიტეტისათვის და ძალიან კარგ შედეგს იძლევა შემდგომ იმისთვის, რომ ჩვენმა იმუნიტეტმა იმუშაოს და არ დაავადდეთ ამა თუ იმ ინფექციით. ადამიანების ხოლმე პრევენციის მიზნით თქვათ დედაც ვიტამინებს მოსახლეობა იმის გარო თქვათ კორონას განიცდით, რამდენად ეფექტურია ეს? ნამდვილად არ ამოგ საწინააღმდეგო ამ ვიტამინების, დედაც ვიტამინის მიმართ. ეს არის ჩემი საყვარელი ვიტამინები, განსაკუთრებით შემოდგომას ამთრის პერიოდში, როდესაც არის ძალიან დიდი დეფიციტი ორივე ვიტამინისა. შესაძლებელი და მისასალმებელია, თუ ადამიანი მიიღებს ამ ვიტამინს, რა თქმა უნდა, დოზირებულად, რა თქმა უნდა, ექიმის რჩევის შესაბამისად. და აი კონკრეტულად
მოიცავს კორონავირუსისგან ეს ვიტამინები? ეს ვიტამინები აჯანსაღებს და აძლიერებს ზოგადად ორგანიზმს და შესაბამისად გვიჩავს არა მხოლოდ კორონავირუსისგან, არამედ სხვა ბევრი უარყოფითი ზეგავლენებისგან. პრაქტიკაში თუ ქონიათ ისეთი შემთხვევა, რომ მაგალითად თვითმკურნალობას თუნდაც ადამიანში გამოიწვია რაიმე უარყოფითი სავალალო შედეგი? არა, ესეთი შედეგი არ მქონია. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მოსახლეობა საკმაოდ გათვით ცნობიერებულია, საკმაოდ უყვართ თავიანთი ოჯახის ექიმები, ყველა მიცის, ვინ არის მისი ოჯახი ეს ექიმი და სულ მცირედი შეკითხვა, როდესაც აქვთ, უკავშირდებიან მათ და იღებენ ძალიან დამაკმაყოფილებელ პასუხებს. შესაბამისად, მართლა არ მინახავს ესეთი გართულებული შემთხვევა, ან დოზირების გამო გაურარესება ჯანმრთელობის მდგომარეობისა, ასეთ შემთხვევები მე პირადად არ მქონია და არც მსმენია გარშემო. რომ შევაჯამოთ ბოლოს, თვითმკურნალობის დროს რა პროდუქტები შეიძლება მიიღონ, რა ვიტამინები მოსახლეობა ამ პერიოდში ვირუსების და პანდემიის პერიოდში? ჯანმრთელობა ძალიან დიდი განძია, ანუ ის განძია, რომელიც ძნელად მოსაპოვებელია თუ დაკარგავ და ამიტომ ძალიან უნდა ვეცადოთ, რომ შევინარჩუნოთ და ჯანმრთელობაზე ზრუნვა უნდა დავიწყოთ ჯერ კიდევ მუცლად ყოფნის პერიოდიდან, რათა დაიბადოს, გაჩნდეს ჯანმრთელი ბავშვი, მე შევუწყოთ ხელი მის ჯანმრთელად ჩდას და უკვე მოზრდილ ასაკში. ასევე გასათვალისწინებელია ის რეკომენდაციები, რომლებიც არის მოცემული ზოგადად და რომელიც უნდა დავიცვათ, რათა იყოთ უფრო შემართებული, უფრო ჯანმრთელი და გაუძლოთ ის ახალ გამოწვევებს, რომელიც გვიწყობს სამყარო. ნუ გავიარეთ, დავუშვათ კორონავირუსი, არავარც გარანტირებული, რომ არ მოვიდეს რაღაც ახალი სხვა. რა შეიძლება დავახვედროთ ჩვენ ამ ინფექციებს, სანამ ვაქცინაციას შევთავაზებთ მოსახლეობას? რა თქმა უნდა, ჯანმრთელი ორგანიზმი კი გვექნება იმ შემთხვევაში, თუ ჯანმრთელად ვიცხოვრებთ, ჯანმრთელ საკვებს ეახლებით, ჯანმრთელად ვიაზროვნებთ და შესაბამისად ჯანმრთელობაც არ შეგვაქცევს ზურგს, არ ჯანმრთელად ვიგრძნობთ თავს. ქართულ რაციონში ძალიან კარგად არის შეზავებული ბოსტნეული, ხორცეული, რძის ნაწარმი და ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის გამოყენება გეგმაზომიერად ზუსტადაც ქმნის საფუძველს იმისა, რომ ადამიანმა შეინარჩუნოს ჯანმრთელობა. რა თქმა უნდა, ზომიერების დაცვა ყველაფერში, ეს არის უპირველესი საწინდარი იმისა, რომ ვიყოთ ჯანმრთელი. კიდევ ერთ ვიტყოდი, მნიშვნელოვანია ნატურალური პროდუქტების გამოყენება ჩვენს კვების რაციონში.